საქართველოს პარლამენტი მუშაობას არსებული შემადგენლობით რამდენიმე თვეში დაასრულებს და 8 ოქტომბერს მოსახლეობას არჩევანის გაკეთება თავიდან მოუწევს. თუ რომელ საკანონმდებლო რეფორმას შეაფასებდნენ დადებიდან ან აურყოფითად, ამ კითხვით მეგატივის გადამღებმა ჯგუფმა პარლამენტის მუშაობიდან 4 წლის თავზე ქუთაისის მოსახლეობას მიმართა. გამოკითხულთა უმეტესობამ ყველაზე ცუდ საკანონმდებლო ნაბიჯად პარლამენტის მხრიდან ანტიდისკრიმინაციული კანონის მიღება, ხოლო ყველაზე დადებითად კი ჯანდაცვის რეფორმის გატარება მიიჩნია. რაც შეეხება პარლამენტის მუშაობის შეფასებას, გამოკითხულთა პასუხი ასეთი იყო: მთავარი საკანონმდებლო ორგანოს მუშაობა ნულს უტოლდება. რავინ არაფერს არ აკეთებს აბსოლუტურად. ხალხისთვის არც პარტია არსებობს, არც პარლამენტი არსებობს, არც მინისტრთა საბჭო არსებობს და არც პრეზიდენტი და არც არავი. საერთოდ არავინ არ მუშაობს ხალხისთვის რა. ყველა მუშაობს თავის ოჯახები გამოკვებას, ესაა და ეს. ამ ეტაპზე არცერთი კანონი არ გახსენდება, თორმეც ან უარყოფითად ან დადებითად შეაფასებით, რომელიც კანონი. და არ არსებობს, შვილო, სახელმწიფო არ არსებობს და რა კანონი იქნება ამ სახელმწიფოში, რომელსაც სახელმწიფო არ არსებობს. კანონი ასიერეთებზე რო გამევიდა, მაგალითად ოქუჯაჯარმო დააგდო და ჯარიმა და იგი გაია. პარლამენტის მუშაობას? ნოლი. კანონი თუ გახსენდებათ რაიმე რაც პარლამენტმა მიიღო, ან დადებითი ან უარყოფითად. საერთოდ ნოლია მაგენის მუშაობა და აღარ მინდა მეტი ლაპარაკი რა. მაგაზე კითხვა ფეხბურთზე ვილაპარაკოთ ევროპის ჩემპიონატია და მაგენზე ნუ მელაპარაკებით რა საერთოდ. მიიღენ კი შვილო კანონი ისეთი რომელიც ხალხს მოეწონებოდა. მათ მოსწონთ როგორც ყოველთვის. სხვა რა გითხრათ, კანონის ეს პარლამენტის მუშაობა იმ პარლამენტს ჯობია, მაგრამ უკეთესობას ველოდით ხალხს. ერთი რომ ჯერ კანონი მე მგონი არ არის, მიღებული მგონი კიდე არა. ეს ერთსქესიანობის ის არ მოგწონს, რა თქმა უნდა. მე კი არა, არავის არ მოსწონს საქართველოსში მარტო განსხვავებული ხალხისა და. რა ვიც გააკეთეთ რამე ხალხისთვის, თქვენი აზრით? მერე რა კანონები რომ მიიღეს რა ფურცელზე? თავიცი ახლა სასაცილოდ მიმაჩნია კიდე აგა იმანაც რო გითხრა იმას გავამახვილე ყურადღება დადიან ხელმოწერებს ეს კანონი კარგია თუ ცუდია თუ გინდა თუ არ გინდა ქალდაკაცის ქორწინების საკითხზე ხო მე ეს ნორმალურია ჯანდაცვა ეს არის ხო დადებითი ის არის რომ აი უფასოთ არის მიხო მაგრამ წამლები არ ძალიან ძვირი ნუ მივედი ახლა იქიდან გამომიწერ რაღაც მივედი აფთიაქში ძალიან ძვირია ვერ ვიყიდე არ ვიცი ახლა მე კანონების იმაში მაინდამაინც ესე იგი არა ვარ ახლა ესე იგი რა მოგისმენია თუ ბრალად ახლა გახმაურებულია საკონდიციო სასამართლოზე ისეთი რაღაცა მიიღენო, რომელიც საკონდიციო სასამართლოს აკნინებს და არა, ტელევიზიით აბას მეუნებიან და ახლა მე ახლა ხდება ლაპარაკობა პირიქით არის. მე მგონი რომ პირიქით არის. უკეთესია საკონდიციო სასამართლო უკეთესია. ხო, ჩემი აზრით ესე იგი ეს იქნება ცუდი, ესე იგი მაგენის მიღებული. დადებითად რომ კარგათ ავართ ყველა და ესე იგი ახლა თქვენ მე მეკითხებით, აი ეგია დადებითი რომ ცოცხლები ვართ ხში ვზივარ და აგერ ფანტანი გვაქვს. ეგია ყველაზე ბედნიერება. და კანონი არ გახსენდებათ რაიმე რაც მოგეთ. არ კანონთან ახლა მე ძალიან შორსა ვარ, არ ვიცი ახლა. შეიძლება, მაგრამ მე მგონია მაგერი ყველა თავის საქმეს უფრო აკეთებენ ვიდრე ხალხის საქმეს. აქ ჩვენ რო საუბრობთ ყველაფერს საქართველოს ინტერესებიდან და ჩვენ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე რომ ლაპარაკობთ შეიძლება თამბეთ. მე მანდან აღდი ჭეშმარიტი ეროვნული ღირებულებების მატარებელი პარლამენტარი ერთიც ვერ დავინახე რა. ყველა ზოგი იქით ეხედება, ზოგი იქით ეხედება და საქართველოსკენ არავინარი ხედება. რა შეიძლება განსხვავება ის არის ახლა წინამ ხელისუფლებასა და დღევანდელ ხელისუფლებას შორის აი ძალიან აგერ ფიდანი ხალხს აკლავენ ქუჩაში. შეხარჩენ ბატონი და არატერიორებენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მომეს არნიშნავს ის რომ ხელისუფლება კარგია, როცა ქუჩაში რო არკლავენ ხალხს. კი კაია, ეს რო არკლავენ, მაგრამ კვარა იგი რომ ხალხის უნდა კლავდნენ ხალხს ქუჩაში. ერთადერთი კანონი რაც ყვირის და საერთოდ საქართველოში არც უნდა იხსენიებოდეს, არც უნდა მოიხსენიებოდეს ანტიდისკრიმინაციული კანონი, მაგრამ ჩვენ ქართველები ყველანაირად შემწყნარებლები ვართ და არასოდეს არ ყოფილა ვინმეს დევნა
ან მოწინა ესე იგი საწინააღმდეგო აზრის მქონე ადამიანების დევნა არასდროს არ ყოფილა და ჩვენ აგრე ხშირად ლაპარაკობთ და საწინააღმდეგო აზრი ხშირად აგვაქვს მაგრამ აგრე ძმები ვართ ესე განსაკეთებენ ხალხისთვის რომელია ვინ აყავთ მაგრიელი ამთავრობას მაგენი დაცხენილი ვერ დღეს რაი? რა კანონი მიიღე დედა? რაი ვარგა მაგენ სანკანონი ასაქციელი ან დახმარება ან რამე? უარყოფითის მე რაი აქვს? დიახ, დადებიდი რაი აქვს თორა? უარყოფითი და რა, ყველაფერი. ემაჯან და ცო ერთადერთი. სოფლისთვის რასაკეთებენ? რაც არ უნდა მთავრობა მევიდეს და იმას ვაგინებდით, იმას ვაგინებდით. ხო და მინისტრი ყოფილა ამასთან შედარებით. სატომ ისე. რატო თქვი? რატო ეგი პირდაპირ უშო ვერ ხედავ ისე გიყოფ ჯიბეში ხელს? მაგი არ გეწყინოს, არ თქვენთვისა, მათავრობა კაი და არ თქვენთვის. რა მომცა დადებითი, რა მომიმატა? მე მატებია იანვრიდან იოცილარე. პარლამენტის კანონი არ არის ის, რომ ნახო ქარხანა აშენებულა და დაინახო ხელშეზაღებად. პარლამენტის კანონმა ხელი უნდა შეუწყოს ქვეყნის განვითარების სხვადასხვა დარგში ნორმალურ ფუნქციონირებას. მე გეუბნები საგადასახადო, საფინანსო, სამართლებრივ სივრცეში, აგერ ახსენა საკონსტიტუციო სასამართლოზე, იყო იუსტიციის საბჭოს რაღაც კანონები მიღებული, რაც მნიშვნელოვნად განჯას სახელმდგომარეობა. ასე არ შეიძლება. ამაზეა ლაპარაკი. არცერთი კანონი, რომელიც არის მიღებული, არცერთი კანონი არ არის ისეთ მიღებული, რომელიც არსებული მდგომარეობა გაუარესა. პირიქით არის ანტიდისკრიმინაციული ერთი კუთხით თუ შევხედავთ, შეიძლება არ იყოს საჭირო მაგის მიღება. და მეორე კუთხითაც არ იყოს საჭირო იმის მიღება, რომ ამ საზოგადოებას ჩვენთან დევნას არ განიცდიან. ოღონდ პლაკატები, დროშები და თამადობას ზე ან უგექნება პრეტენზია და დანიშნულ არავინ არ აწუხებს.